არესტებზე ვსაუბრობთ, ადამიანებთან რატომღაც ასოცირდება, აი ბალიშზე რაღაცას ტოვებს, ნერწყვს, ვიღაცა მუცლის არეში ტკივილი, ვიღაცა გეტყვით უკანა ტანში გავივლე. ჩემო ძვირფასებო, ეს ძალიან პატარა ჩამონათვალია. ამ უკანასკნელებს იმდენი ჩივილის გამოწვევა შეუძლიათ, რომ ვერაფრით რო ვერ დაუკავშირებ და ჩვენი დიაგნოზების 80% კი მათთან მიდის. აი ხა კონკრეტულ ჩემ შედეგს მოგიყვებით. ხა ორი დღის წინ ჩავწერი რილსი, რომ დამეწყო ისე მშრალი ხელება თქვა, იმიტომ რომ მე ხო ალერგიული ვიყავი და მივხვდი, რომ წმენდა დამაგვიანდა. და სრულფასოვანი ანტიპარაზიტული დავიწყე კაცო ხუთივე კლასზე. არა და ეს მარხვა რო დავიწყე, ნახეთ, აღმოვაჩინე, რომ რაღაცა ყველაფერზე ვიბერებ. ერთი ფიქრობა ვიფიქრე, რომ მეთქი ეხა მაინც ცილოვანი კვება იყო მაშინ, ეხა უფრო ნახშირწყლები ეტყობა, გადართვა მიდის ახლა საკვების ცვლილებაზე. დავიწყე გითხარით წმენდა და აღმოვაჩინე გუშინ დღეს, რომ აღარ ვიბერები. ხვდებით ეხა მათ შორის იცოდეთ შებერილობაც, პარაზიტებს შეუძლია გამოიწვიოს, ამიტომ დროულად დაიწყეთ წმენდა.